მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო ოქროს ბორბალი ასე თემაზე. როგორ გახდეთ ბედნიერი და წარმატებული? 100% სიმართლე, კარტები არასოდეს არ ტყუიან. ტარო გაიშლება სამ კითხვად, სამ, რა ქვია იმას, რას ვამბობ ხოლმე, სამ პოზიციად. პირველი შეკითხვა: სურვილი რომ იყოთ ბედნიერი პირადში, კარიერაში და ჯანმრთელობის მხრივ. მეორე: პერსპექტივები ამ სფეროებში, თქვენი ბედნიერების პერსპექტივები. და მესამე: საბოლოო პასუხი, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო, რასაც აი ტარო გესაუბრება თქვენ სამყაროს ენით. ნახოთ აბა როგორ ხედავთ, როგორ გახდეთ ბედნიერი და წარმატებული. 100% სიმართლე, კარტები არ ტყუიან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს თემა, თუ როგორ იყოთ ბედნიერი, როგორ გახდეთ ბედნიერი. მეთან გასწავლით მეთოდებს, როგორც გახდეთ ბედნიერი და წარმატებული. ვისაც ჩემთან ქონდა პერსონალურად ტაროს გაშლა, მათ ვასწავლი ხოლმე და ეხლა თქვენს გასწავლით. პირველი: სურვილი რომ იყოთ ბედნიერი. თქვენი სურვილი რომ იყოთ ბედნიერი. აქვე დავამატებ: პირადში ბედნიერება, კარიერაში ბედნიერება და ჯანმრთელობის თვალსაზრისით ბედნიერება. პირადში, კარიერაში და ჯანმრთელობის თვალსაზრისით ბედნიერება. მეორე: პერსპექტივები ამ სფეროებში. რა პერსპექტივები გაქვთ თქვენი ბედნიერების პერსპექტივები ამ სფეროებში? მესამე: საბოლოო პასუხი. დავიწყოთ. პირველი: სურვილი რომ იყოთ ბედნიერი. ვნახოთ თქვენი სურვილი როგორ ჩანს და იქნებით კიდევაც ბედნიერი. რაში? პირად საკითხებში. აი თქვენი დაოჯახება და ბედნიერება ჩანს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტაროლოგის მხრიდან, როგორი განწყობით შლის ტაროს. თავიდანვე ძალიან ისეთი პოზიტიური განწყობით ვიყავი და ვარ. და პირველივე არკანი არის ასეთი: თქვენი სურვილი რომ იყოთ ბედნიერი. თქვენი სურვილი არის აი ეს პირადი საკითხების მოწესრიგება: გვერდით საყვარელი ადამიანი და შვილი. ნახოთ ეხლა ცალ-ცალკე აღებული: პირადში ბედნიერება, კარიერაში ბედნიერება და ჯანმრთელობის თვალსაზრისით. პირადში წამოდის აი ეს. ნახეთ როგორი დამთხვევა ტარო, როგორ გვესაუბრება. სასწაული არ არის? როგორ გვესაუბრება ტარო? შეხედეთ. იაპონიაში არის ესეთი ხე, საკურას ეძახიან, სიყვარულის ხეს უწოდებენ კიდევ მეორენაირად. აი ნახეთ თქვენი შეხვედრა: ახალი ურთიერთობა, ახალი ნაცნობობა, ახალი გაცნობა. და ეს არის ძალიან დიდი ურთიერთმოწონება და ძალიან ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა სულის და სულიერების და ხორციელების დონეზე. ჰარმონიული ურთიერთობა. მეორე: კარიერაში ბედნიერება. კარიერაში ბედნიერება. ეხლა აქ ვერ მოგატყუებთ მე თქვენ. აქ ჩანს ესეთი რაღაცა, რომ კარიერა არის გადასახალისებელი. შეიძლება თქვენ იმ საქმეში არ ხართ, რომელიც არის თქვენი მოწოდება. ამიტომ ტარო გირჩევთ, რომ საქმე შეცვალოთ. თქვენი კარიერული მიზნები შეცვალოთ საქმიანობა, თუ გინდათ რომ ნამდვილად ჭეშმარიტად მიაღწიოთ წარმატებას. აბა ვნახოთ აი ამ არსებულ საქმიანობას, ეშველება რამე? ნახოთ აბა ეშველება რამე? ნახოთ. თასების ტუზი ამოვიდა. კი ბატონო, ეშველება. აბა კიდევ დამატებითი საგანი. იცით რა არის? თქვენს ეხლანდელ მიმდინარე საქმიანობას ჭირდება განახლება, რაღაც ახალი ტაქტიკა, ახალი იდეები. გამდიდრებდა თქვენს აი ამ მიმდინარე საქმეებს.
და შედეგად დადგებოდა ის, რომ თქვენი წარმატება, ასე ვთქვათ, კარიერაში დაიძრებოდა წინ. წარმატება, აი ასეთ შემთხვევაში იქნება გარანტირებული, თუ თქვენ განაახლებთ თქვენს მიმდინარე საქმიანობას. სხვა შემთხვევაში პირიქით კვდება, წარმოიდგინეთ, რომ ძალიან ისე ნოლისკენ მიდის თქვენი საქმიანობა. და ამას თქვენც ამჩნევთ. ამას მარტო კარტი კი არ ამბობს, ამას თქვენც ამჩნევთ, რომ თქვენს საქმიანობას ჭირდება გაცოცხლება, რეანიმაცია, რეაბილიტაცია. ეხლა ჯანმრთელობა ვნახოთ, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხი, ჯანმრთელობის თემა. ვნახოთ. ჯანმრთელობის საკითხი. ჯანმრთელობის თვალსაზრისით ვიღაცას აქვს ეხლა პრობლემა, რა თქმა უნდა, ამდენი ადამიანი მისმენს, ვიღაცას ექნება პრობლემა. კი ბატონო, გაჩვენოთ? აი პრობლემა, სავარაუდოდ ემოციური, შეიძლება გულის პრობლემა. აბა ვნახოთ ერთი აქ რა ხდება. მე ვფიქრობ, რომ უფრო ემოციები, ნერვული სისტემა. აი აქ მაღალი ძალების დახმარება ჩანს თქვენთვის ჯანმრთელობის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. სამყარო თქვენს მხარეს არის, დროულად მიხედეთ ჯანმრთელობას. რასაც დროულად მიხედავთ, ყველაფერს ეშველება. ასე რომ, ნუ ნერვიულობთ, ნუ გეშინიათ, დროულად მიდით ექიმთან. ეს განვიხილეთ ჩვენ სამივე სფერო. პირველი პირადი, მეორე კარიერა, მესამე ჯანმრთელობა. შემდეგ გადავიდეთ ახლა ამ საკითხზე. მეორე რა არის? პერსპექტივები ამ სფეროებში, ამ სამ სფეროში პერსპექტივები. თქვენი ბედნიერების პერსპექტივები. აბა ვნახოთ, რომელი სფერო გაგაბედნიერებთ. რა შეიძლება პირად საკითხებს? სანამ თქვენ გაბედნიერდებით, მანამდე აღმოჩნდებით სამ კუთხეში. სამ კუთხედის ამბავი. მესამე პიროვნება, რომელიც ნერვებს გიშლით. მესამე პიროვნება, რომელიც კინაღამ წაიყვანს, ასე ვთქვათ, თქვენს საყვარელ ადამიანს. თქვენ იცით ეს? კი ბატონო, არის ნამდვილად ამისი საშიშროება, მაგრამ ეს მთავრდება, ეს თამაში, იმიტომ რომ თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. სხვა თუ არაფერი აქ არის ეს კარტი, რომ თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. თქვენი პარტნიორის მხრიდან ჩანს გრძნობები. აი გრძნობები. ძალიან ემოციური ადამიანი, მას ჭირდება თქვენგან სიყვარული, ყურადღება და ასე შემდეგ. ფოფინი, რასაც ქვია. და აქ ამოდის კიდევ პირად საკითხებთან დაკავშირებით, ათიანის მონეტები. აი ესეც კიდევ მეორე არკანი, რომელიც ადასტურებს თქვენს ბედნიერებას, თქვენს დაოჯახებას, თქვენს გამრავლებას, რომ თქვენს გვერდით აუცილებლად უახლოეს მომავალში დადგება აი ეს პიროვნება. ეს უკვე მეორე არკანია, რომელმაც დაადასტურა თქვენი ბედნიერება. ეხლა ვნახოთ კარიერაში. კიდევ დამატებით ვეკითხებით. კარიერა, სიტუაცია, არეული სიტუაცია, რომელიც თქვენ გაქვთ კარიერაში, ჩანს ამ სიტუაციის დალაგება, დამორჩილება თქვენ შკუაზე, როგორც თქვენ გინდათ. ძალიან კარგი, რაც გითხარით, აი აქ თქვენი იდეებით, თქვენი ასე ვთქვათ, თქვენი ცოდნით, თქვენი გამოცდილებით, თქვენ უშველით თქვენ საქმიანობას. კი ბატონო, და მონეტასაც იჭერთ ხელში. აქ ჩანს მონეტების მეფე, აი როგორც გამართულია ეს ადამიანი, მეფეა ბოლოსაბოლოს, ხო ესეა? აი ესე მეფურად გაიმართებით წელში თქვენ აი ამ მიმდინარე საქმიანობაში. იმ შემთხვევაში კიდევ გიმეორებთ, თუ თქვენ დროულად მიხედავთ აი ამ საქმიანობას. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, რომელიც გითხარით, რომ გულთან არის პრობლემები, გული ან ნერვული სისტემები. სისტემა უფრო სწორად ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. კი ბატონო, კიდევ ამოვიდა ეს ცოტა დაძაბული სიტუაცია. ყველაფერი კარგად იქნება, ეშველება თქვენს ჯანმრთელობას. კიდევ და კიდევ აქ ამოვიდა ხმლების დედოფალი, სავარაუდოდ ექიმი, მკურნალი. და აი ეს სამყაროს თანადგომა, სამყაროს დახმარება და მარტო თქვენ არ ხართ, თქვენს გვერდით არიან თქვენი, არ ვიცი, ოჯახის წევრები თუ ახლობლები, გულშემატკივრები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. დაგვრჩა მესამე კარტი. ეს არის საბოლოო პასუხი. კიდევ გიმეორებთ, კარტები არ ტყუიან. ეს არის სრული სიმართლე და გაითვალისწინეთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, პირადთან დაკავშირებით.
საბოლო პასუხი. თქვენ ცხოვრებაში დგას ისეთი პერიოდი, როცა ადამიანი განიცდის დიდ, ასე ვთქვათ, რყევებს. ტრანსფორმაცია, ცვლილებები, პირადი საკითხები, კარიერა და ჯანმრთელობა. აი შეიძლება ითქვას, რომ აი ბარიერი უნდა გადალახოთ და ეს ემოციების გარეშე არ მოხდება. რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი ემოციები, ერთგვარი ნერვიულობა. მაგრამ სამაგიეროდ ჩანხართ, როგორც გამარჯვებული, აქაც მონეტების დედოფალი ამოხვედით და კარიერაში ხომ წარმატებები ჩანს და ძალიან ისეთი გზა ხსნილი და ამოდის ესეთი კარტი, სამართლიანობის კარტი, გესმით, სამართლიანობის არკანი ამოვიდა და ეს ყველაფერი, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, აი ეხლა, ამ მიმდინარე პერიოდში, სამართლიანად ხდება, შემოკარგებოდა, ეს ყველაფერი მიიღეთ, როგორც თქვენთვის სამყაროს მიერი გაკვეთილი. თქვენ გადიხართ გაკვეთილს. და ნახეთ, საბოლოოდ ამოვიდა არკანი მზე. ეს არის თქვენი გამარჯვება, დაგვირგვინება, ბედნიერ გზაზე გასვლა, წარმატებულ გზაზე გასვლა და მეტი რა გინდათ. აი ნახეთ, სამიანის კვერთხები. წარმატება, კვერთხები, ეს არის ენერგია და მე მგონი ხედავთ, როგორი ხასიათის კარტია ეს, აი წინსვლა, აი ადამიანს რა აქვს რაღაცა დასახული მიზანი და აი ამ მიზნისკენ რომ მიდის, ისე რომ ვერავინ ვერ დააბრკოლებს და ვერავინ ვერ შეაჩერებს. აქაც არის მზე და ესეც თვითონ არკანი მზე. და აი ნახეთ, თქვენ ჩახართ კიდევ მონეტების დედოფალი. აი ესეთი. ესე იგი, აქედან მე შემიძლია რამდენიმე კარტი ამოვიღო, როგორც პროგრამა. შევადგინოთ ახლა პროგრამა. აი 4 კარტით საკმარისია, ისე საერთოდ აი აქ ძალიან ბევრი კარტი, კარგი კარტები ამოვიდა. არკანები უფრო სწორად. შეგიძლიათ ეს არკანები დასკრინოთ, შეინახოთ როგორც გზამკვლევი, როგორც პროგრამა, როგორც ფორმულა თქვენთვის. თქვენ რომ სამომავლოდ იმუშაოს თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. კიდევ გიმეორებთ, კარტები არ ტყუიან, ქვეცნობიერის დონეზე მუშაობენ და ღმერთმა ქნას, რომ თქვენზე რეზონირდეს, თქვენ ხართ ძალიან ბევრი. და გარანტიას მაინც ვერ ვიძლევი მე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხართ და ეს ინფორმაცია წარმოუდგენელია, რომ ყველაზე ახდეს და ასრულდეს, მაგრამ თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა, ვისაც ეხება აი ეს. მინიშნების სახით, აი მაგათაც, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ვისაც კარიერაში ცუდი მდგომარეობა აქვს, ვისაც პირად საკითხებში სჭირდება წახმარება და ბედნიერება, აი ისინი მიხვდებით, რომ ეს არის თქვენი ინფორმაცია. მოკლედ, ყველაფერი კარგად განვითარდება, ყველაფერი კარგად იქნება და აფირმაციები ჩართეთ. აფირმაციების ტექნიკა. მე ვარ წარმატებული, მე ვარ ბედნიერი. მადლობა სამყაროს, რომ ზრუნავს ჩემზე, ჩემს ბედნიერებაზე, ჩემს წარმატებაზე. გესმით, აი ასეთი სიტყვები წარმოთქვით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება სამყაროს მიმართ, რომ ძალიან, ძალიან დიდი მადლობა სამყაროს, ძალიან მადლობელი ხართ ყველაფრისთვის, რომ იზრუნავს თქვენს ჯანმრთელობაზე, თქვენს ენერგიებზე, თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს წინსვლაზე, თქვენს წარმატებაზე, ყველაფერზე ზრუნავს სამყარო. და ნახავთ მერე თქვენ როგორ იქნებით, როგორ დაიძრება ეს ბედნიერება, წარმატება, სიხარული, ჯანმრთელობაც რო აღგიდგებათ, ამას ყველაფერს ნელ-ნელა შეამჩნევთ. რა შეეხება აფირმაციებს? აფირმაციები შეიძლება იმოქმედოს ერთ კვირაში, ერთ თვეში. გააჩნია რამდენად ინტენსიურია, როგორ გითქვა, წარმოთქმული სიტყვები, რამდენად რწმენით არის წარმოთქმული სიტყვები, რომ სამყარომ გაიგო, სამყარომდე მიაღწიოს აი ამ თქვენმა სიტყვებმა. დანარჩენს უკვე თქვენ თვითონ დაინახავთ, როგორ გალამაზდება თქვენი ცხოვრება ყველა მიმართულებით, ყველა სფეროში. ასე რომ შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ეს რა თქმა უნდა მათთვის, ვისაც ინდივიდუალურად აინტერესებს ინფორმაციის გაგება.
ამა თუ იმ სიტუაციაზე, ინდივიდუალურად ეს უფრო ზუსტი ინფორმაცია, ვიდრე ასე საჯაროდ. Კიდევ ერთხელ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმშეწევნი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.